Ახალი დეტალები ეროსიკი წმარიშვილის საქმეში ვრცელი განცხადება Facebook-ში გაავრცელა გარდაცვლილის მეგობარმა ბადრინა ნეტაშვილმა, რომელიც დეტალურად ყვება რისთვის და როგორ შეიძინა გარდაცვლილმა ცეცხლსასროლი იარაღი. ნეტაშვილი ამ წუთებში იმყოფება კიწმარიშვილის საცხოვრებელ სახლში, მას ამის შემდეგ უკვე ქალაქის პროკურატურაში დაკითხვაზე ელოდებიან. მარიამ ცარელაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. მარიამ, რაზე აკეთებს აქცენტს საკუთარ განცხადებაში ნეტაშვილი? Tamar, ჩვენ ამ განცხადებასთან დაკავშირებით კომენტარი ვთხოვეთ ბადრინა ნიტაშვილს, რომელიც დაახლოებით 9:30 საათის წინ მოვიდა აქ და მან ჩვენ შეკითხვებს თავი არის და ის ამ წუთებში იმყოფება ეროსიკი წმარიშვილის ოჯახის წევრებთან ერთად და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, საპირებს დეტალურად ისაუბროს, როდესაც აქ ჩამოვა, დეტალურად ისაუბროს მის მიერ გავრცელებულ განცხადებაზე, რომელიც მან გაავრცელა Facebook-ის საშუალებით. აქ ის იხსენებს, დეტალურად იხსენებს ეროსიკი წმარიშვილთან გატარებულ დღეს, გარდაცვალებამდე ერთი დღით ადრე, როცა ის ეროსიკი წმარიშვილი და ასევე გია ხევიაშვილი საუზმობდნენ ერთ-ერთ კაფეში და ასევე ის დაწვრილებით ყვება იარაღის ეპიზოდს, თუ როგორ აპირებდა ეროსიკი წმარიშვილი საკუთარი ძმისთვის იარაღის ჩუქებას. გუშინ წინ ეროსიკი წმარიშვილმა და გია ხევიაშვილმა გამომიარეს ნუცუბიძის ქუჩაზე. მედავჯექი ეროსის ავტომანქანაში და წავედით ვაჟა-ფშაველას ქუჩის დასაწყისში. დაიწყო მომავალ გეგმებზე ლაპარაკი. ამბობდა, უნდა გახსნა საკაბელო ტელევიზია და არასამთავრობო ორგანიზაცია, რომ ორ წელიწადში ზედიზედ სამი არჩევნები მოდის და ბევრი სამუშაო მექნებაო. ამბობდა, რომ მართალია არჩევნები წავაგე, მაგრამ აქამდე ორი წელიწადი ხელისუფლებამ ჩამძირა და სახლში ჩამკეტა და ამ არჩევნებმა სახლიდან გამომიყვანა და გამააქტიურაო. კიდევ ამბობდა, რუსთავი ერთან მაქვს მოლაპარაკება 60 წუთი უნდა აღვადგინო, მაგარი ბომბი გადაცემა უნდა გავაკეთო. კაფედან წამოსვლის შემდეგ ხევიაშვილი მივიყვანეთ მის ავტომანქანასთან, ეროსის სახლთან. ამ დროს ეროსი მთხოვა გავყოლოდი იარაღის მაღაზიაში, რომ ძმის დაბადების დღე იყო და საჩუქარი მინდა გავუკეთო. რაღაც ადრინდელი ნაჩუქარი იარაღი მაქვს და იმის გადაფორმება თუ რთული არ იქნება, იმას ვაჩუქებო. თან ვაზნების ყიდვა უნდა და ამ საკითხზე წინა საღამოს Skype-შიც დამელაპარაკა. მაღაზიაში გასაუბრების შემდეგ უთხრა, რომ იმის დევნა დიდ დროს წარმართმევს და ახან ახლის ყიდვა უცბად ხდება, ახალს ვიყიდიო. ამის შემდეგ კარგახანს ვარჩევდით იარაღს. მაღაზიის შემდეგ ამოწერილი საბუთები წავიღეთ პოლიციაში, მაგრამ გითხრეს, რომ სამუშაო დღე უკვე დამთავრებულია და მეორე დილით მისულიყავით. ეროსი მითხრა, შენ ალბათ ადრე ვერ გაიღვიძებ და მე ათზე მივალო. რო ჩამოვალ მე რა, რო ჩამოვალ. შეიძლება ინფორმაცია, რომ თქვენ იყავით პროკურატურაში დაკითხვაზე და სად იმყოფებოდით, თუ შეიძლება რო გითხრათ. რო ჩამოვალ მე. აქ დილიდან მოდიან ეროსიკი წმარიშვილის ოჯახის ახლობლები სამძიმარზე. მათ ისინი მედიასთან გასაუბრებაზე უარს ამბობენ, თუმცა ჩვენ წავიკითხეთ Facebook-ზე მათ მიერ დაწერილი კომენტარები, სადაც ისინი იარაღის ეპიზოდს აბსურდულს უწოდებენ და აცხადებენ, რომ ის ადამიანები, ვინც ახლოს იცნობდნენ ეროსიკი წმარიშვილს და ასევე იცნობენ მის ძმას ზურაკი წმარიშვილს, ამაში ადვილად დარწმუნდებიან, რომ ეს გამორიცხულია, რომ შეესაბამებოდეს სიმართლეს. ჩვენ აქ ველოდებით ოჯახის წევრებს, რომლებიც აპირებენ განცხადების გაკეთებას და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ასევე განცხადების გაკეთებას აპირებს ოჯახის ადვოკატი, რომელიც ამ წუთებში პროცესზე, სასამართლო პროცესზე იმყოფება და აქ აპირებს მოსვლას. დიდი მადლობა, ეს იყო მარიამ ცარელაშვილი, რომელიც მოამბის პირდაპირ ეთერში საუბრობდა.